მიმდინარე ობს სასმელი წყლის განსმენი ნაგებობების მშენებლობა. ძირითადად სამშენებლო ნაწილი მთავრდება 5 ნოემბრისათვის. Ამის შემდეგ იწყება ტექნოლოგიური ნაწილი, რომელიც დამთავრებული იქნება წლის ბოლოს. ამჟამად მიმდინარეობს სალექრის მშენებლობა. დასრულებული არის სამშენებლო ნაწილში საფილტრო სადგურის შენობა. მთლიანად არის სახურავში მოწყობილი და მზად არის ტექნოლოგიური ნაწილის დამონტაჟებისათვის. დაკომპლექტებულია მშენებლობა ადგილობრივი კადრებით, რომლებიც ხარისხიანად ასრულებენ გათვალისწინებულ სამუშაოებს. მე ჩემს მოსახლეობას ტყიბულელებს დავპირდი, რომ მიეწოდებოდათ სუფთა წყალი. ჩემი დაპირება მოსახლეობისადმი არ დამვიწყებია, რა თქმა უნდა. ამიტომ მთელი სერიოზულობით ვიმუშავე ცენტრალურ ხელისუფლებასთან, თელმა მუნიციპალიტეტმა, საკრებულომ ამ თემაზე და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ტყიბულში უნდა აშენებულიყო ახალი წყალგამწმედი ნაგებობა თანამედროვე ტიპის, თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით. შეთანხმება მიღწეული იქნა, დაფინანსდა. შესაბამისად, აერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას დაევალა ამ ობიექტის მშენებლობა. მშენებლობა უკვე დასრულების ფაზაშია. ველოდებით ახლა გერმანული აგრეგატების შემოტანას და ახალი წლისათვის ფაქტიურად ჩვენს მოსახლეობას უნდა მიეწოდოს ევროპული სტანდარტის უმაღლესი ხარისხის წყალი. ქალაქის მოსახლეობა ყავს ხედველობაში. დაახლოებით 4 მილიონამდე ლარიჯდება პროექტი. მშენებლობას ახორციელებს შპს საბა. მუშაობს გეგმაგრაფიკი ვადებში. ამიტომ სამადლობელის მეტი მშენებლებისა და ხელისუფლების მიმართ არაფერი არ გვეთქვის.